აჭარაში სამუშაო ვიზიტით მაჰათმა განდის ფონდის წარმომადგენლები იმყოფებიან. მათ დღეს აჭარის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე უმასპინძლა. ავთანდილ ბერიძე მათ რეგიონის ტურისტული და ეკონომიკური პოტენციალი გააცნო. უმაღლეს საბჭოში გამართული შეხვედრის შემდეგ სტუმრებმა ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტში გადაინაცვლეს. მაჰათმა განდის ფონდის წარმომადგენლებმა განდის საერთაშორისო ცენტრის ბათუმის ფილიალი გახსნეს. ფონდი ძირითადად საქველმოქმედო საქმიანობას აწარმოებს, თუმცა განხორციელდება პროექტები ქალთა და ბავშვთა უფლებების დაცვის და სხვა მიმართულებით. ჩვენ ქვეყნებს ბევრი რამ აკავშირებს და ვფიქრობ, რომ ეს კავშირები ჩვენი არის გასაღრმავებელი, გასაძლიერებელი, ეს არის ტურისტული, ეს არის ეკონომიკური, ეს არის კულტურული კავშირები და დიდი პერსპექტივები გვექნება იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ მეგობრულ და კარგ დამოკიდებულებაში ვიქნებთ ინდოეთთან, რომელიც არის მსოფლიოში ერთ-ერთი უდიდესი მზარდი ეკონომიკისა და ზოგადად მზარდი ქვეყანა. მივესალმები ამ ფონდის დაარსებას და წარმატებები მინდა უსურვო მომავალში.